მოგიყვებით პატარა ამბავს. დღეს 16 სექტემბერია. ჩემი ძვირფასი ადამიანის დაბადების დღე. ზუსტად 21 წლის წინ ამ ქვეყანას პატარა საქართველოს მოევლინა ერთი ანგელოზე. სახელად თინათინი დაარქვეს. მე ის ზუსტად რათვის წინ გავიცა. და მე ვიგრძენი, რომ ჩემში რაღაც მოხდა, რაღაცამ გაიღვიძა. ჩვენ მალევე გამოვკიდით ერთმანეთს სიყვარულში. და დღეს 16-ია. შენი დაბადების დღე, თინე. მთელი გულით გილოცავ. ჩემო ძვირფასო ადამიანო, ამ დღეს, შენს დღეს, ჩვენს დღეს. გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს. სურვილების სასრულება, სულევ სიხარულს და უნევ სიყვარულს. ეხლა კი ჩემს მეგობრებთან ერთად შეგისრულე ერთ მელოდიას, სიმღერას. ალამაზი დღეა იმიტომ რომ დღეს თიქოს